აღმართულებიც აღარიან და შესაბამისად შეგიძლიათ მათგანაც მოისმინოთ. И понимать, как можно глубже анализировать результаты. ცენტრალურ საარჩევნო კომისიას კანონმდებლობით ევალება მედია მონიტორინგის განხორციელება, რათა გამოვლენილი იქნას წინა საარჩევნო კამპანია როგორ მიმდინარეობდა პოლიტიკური პარტიებისათვის და იმ პარტიებისთვის, რომლებიც მონაწილეობას იღებენ თვითმმართველობის არჩევნებში. შესაბამისად, ცესკომ მიმართა ყველა ქართულ კომპანიას, რომელსაც რაიმე გამოცდილება ჰქონდა, რომ მათ მონაწილეობა მიიღოთ ჩვენს მიერ გამოცხადებულ ამ ინიციატივაში. სამმა კომპანიამ გამოხატა ინტერესი. ცესკომ ასევე მიმართა სხვადასხვა კომპანიებს, სხვადასხვა საერთაშორისო კომპანიებს, რომ მათ გამოეხატათ სურვილი და ჩართულიყვნენ ასევე ჩვენს მიერ გამოცხადებულ ამ ინიციატივაში. საბოლოო შერჩევის შედეგად არჩევანი გავაჩერეთ კომპანია პრომოვაზე, რომელიც არის უკრაინული კომპანია. ჩვენი ძირითადი როლი იქნება ზუსტად გავსაზღვროთ ესა თუ ის წინასაარჩევნო კანდიდატი ან პარტია, როგორ იქნა მოხსენიებული ამა თუ იმ არხზე, დროის მიხედვით და რაოდენობრივად. გავუმიჯნავთ ერთმანეთისგან ფასიან და უფასო პოლიტიკურ რეკლამებს და ზუსტად დავითვლით მათ რაოდენობასაც.